ხის გავაკეთოთ ტაროს გაშლა ფულზე. არა, მომიტას დამატებით შემოსავალს. ანუ უნდა დაასახელოთ ორი გზა, რაც სექტემბრის თვეში მოგიტანთ დამატებით შემოსავალს, თქვენთვის რეალური და რა დამატებით შემოსავალს. ახლა ვიღაცისთვის 100 ლარია, ვიღაცისთვის 1000 ლარი და ვიღაცისთვის 10000. გაჩნიეთ თქვენ რა ფინანსურ ფულად ზონაში იმყოფებით, ხო? თქვენს თემა გაინტერესებთ ფულადის ზონა და ამ შენ ფულადის ზონისან ფულადი გვირაბის გაშლა. ამაზე ვისაუბრებთ კიდევ, მაგრამ ახლა ამოვიღებ, ესე იგი, დაასახელეთ ხო, დაასტოპეთ თქვენთვის გაიაზრეთ პირველი ბარათი. ეს იქნება ეს გზა, მეორე ეს გზა, მეორე რაღაცა სხვა გზა, მესამე კიდევ ის, რაც ჯერ არ მიფიქრია. პირველი, ეს არის პირველი უმაღლესი, პირველი პასუხი, პირველი უმაღლესი არკანი. ეს არის მეოთხე უმაღლესი არკანი და მე-16 უმაღლესი არკანი. საერთოდ მომდევნო ვიდეოს სადაც გაჩვენებ.